უკვეგამოვლენილი დანაშაულის გამო კი ბოდიშ ციხეში შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ივანე მერაბიშვილი და ფაქტებთან კავშირს გამორიცხავს. გარდა ამისა, ფეისბუქზე გავრცელებულ წერილში ის ამაყობს, რომ მისი მინისტრობის დროს არც ერთი პოლიტიკური ოპონენტი და ოპოზიციურად განწყობილი ჟურნალისტი არ მოუკლავთ და არ გაუდაციათ. ყოფილი მინისტრის განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ დადასტურდა ბოლო დროს გავრცელებული ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც პოლიციელებმა მონაწილეობა მიიღეს ადამიანების წამებაში, ეს მის წარმატებას ეჭვის ქვეშ დააყენებს. მე დავამტკიცებ, რომ ამ ფაქტებთან არავითარი კავშირი არ მაქვს. ყოველთვის ფიქრობდი, რომ ცემის, წამების და არასათანადო მოპყრობის გამო რამდენიმე ასეული პოლიციელის დაშლის ფაქტი საკმარისი იქნებოდა, რომ მსგავსი პრაქტიკა პოლიციიდან მთლიანად აღმოფხვრილიყო. თუმცა სამწუხაროდ ეს არ აღმოჩნდა საკმარისი და ჩემ სისტემაში გამოვლინდა დანაშაული, რის გამოც დღეს მე საზოგადოებას და ათასობით პატიოსან პოლიციელს ბოდიშს ვუხდი, ნათქვამია ივანე მერაბიშვილის განცხადებაში.